თავიდან ეს ბალეტი დადგა მიხეილ ფოიკინმა და შემდეგ უკვე 1946 წელს ბახტან ჭაბუკიანმა უკვე თავისი რედაქცია შექმნა ოპერისა და ბალეტის სცენაზე თბილისში. ჩვენთან მიმდინარეობს მუშაობა ძალიან ინტენსიური, ძალიან მნიშვნელოვანია ამ ბალეტზე მუშაობისას, აი ეს სტილი რაც გააჩნია ამ ბალეტს და აი ეს ნიუანსები ყველაფერი იყოს გათვალისწინებული. ჩვენ საბალეტო სკოლაში ყოველწლიურად აღნიშნავთ ვახტანგ ჭაბუკიანის დაბადების დღეს 27 თებერვალს. მე შემეძლია მას წელს შევსრულდა 103 წელი. მე შემეძლია ვთქვა, რომ ის იყო კაცი ლეგენდა, შესანიშნავი ბალეტმეისტერი.